ებული. კარგი პასი არდაშვილი ერთ-ერთზე დახმა გოლი. შესანიშნავი კომბინაცია დაწინაურდა საჩხერიში ხურა. რატი არდაშვილი დებიუტანტი გუნდის. რა თქმა უნდა სარდალიშვილი იქვეა ჭიხლაძე. ისევ სარდალიშვილი ვერ გაიტანა პირველი მცდელობით, მაგრამ მაინც 2-0. მიშიკო სარდალიშვილი გატანილი გოლის ავტორი. ოჩახ სარდალიშვილი. თერთმეტ მეტრიანი. არა, გადაიფიქრა. მამასახლის. ნახოთ სინამდვილეში წინააღმდეგ. მიუხვდა დარტყმის მიმართულებას ბოსნია-ჰერცეგოვინა.